რამდენიმე დღის წინ ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდში მოხდარი ხანძრის შედეგად 11 ადამიანი გარდაიცვალა, 21 ადამიანს კი ჰოსპიტალიზაცია დაჭირდა. Da ist alles morgen über Durchschnitt vor, um dieses Kargebischen der Gatsunde, als ich auch suchte, da Facebook ist Krollwag auch so. Über Durchschnitt vor ist das Maulen, das ist so der Bar, um alles unbeliebt, da Maulot nicht hat. Da ist das Sazogado, über Objekt, die Arse, aus der Evakuation, Kegma, der Gassasuleli, da am Kutritarak, Streng, Gaul, Personal, sagt man, über Durchschnitt vor ist Qualifikation, Sahara, Gutus. Leo Grandi, Aris, Aschene Bulle, Ormus Millionen Investitionen. Wie sagt er, ich zeige dich, dass du noch ein bisschen Sauer hast, dass du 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 ein bisschen Sauer hast. Qualifiziert im Israelerum kanoni romelis unda avaldebulebdes mshenebels daitsvas usaptkhoebis normebi 2009 წელს gaukunda. Shesamisats sazogadoeba darchenlia biznesis ketilinebis amara, rom damqveti tavadi zrunebs usaptkhoebis normebis datsvas. Roesats sakhmtsifoshi ararseos berketi romelis gaakontrolis biznesis tsarmoebis usaptkhoebas, vigebs gaustragebulis. Usaptkhoebis shesakhev kanonis liberalizatsiis argumentat ki tsinam tavrobas is moqavda rom ასე მშენებლობის ტემპები უფრო დაჩქარდებოდა, რაც მოგცემდა მეც სასტუმროს, კაზინოს, სამშენებლო კომპლექსს, მიუზიდველს გაგვდიდა ტურისტებისთვის, მაგრამ სახიფათოდ აქცევდა გარემოს საცხოვრებლად. Ანუ რა მოცემულობაში გვიწევს ცხოვრება, რომ ნებისმიერ ტიპის ექსტრემალური პროცესის წინაშე, როდესაც ვთქვით, სახელმწიფო არაფრისთვის ამზად. Სახელმწიფო არ იყო მზად 13 ივნისის ტრაგედიისთვის და აღმოჩნდა, რომ ძლიერ წვიმას ქალაქისთვის მატერიალური ზიანის გარდა მოქალაქეების სიცოცხლის წართმევაც შეუძლია. Რადგან ევაკუაციისთვის აუცილებელი ტექნიკა და გამოცდილება არ არსებობდა. არსებობდა მზაობა ბორჯომის ტყეებში გაჩენილი ხანძრის ჩასაქრობად, რომლის ლიკვიდაციასაც ლამის სამი კვირა და საერთაშორისო მხარდაჭერა დაჭირდა. დუპლექსში გამოკეტილი 4 ტერორისტის განეიტრალება 18 საათის მანძილზე ვადევნობით თვალყურს. Საქმეში მარგოს რაღაც ანომალურ სიტუაციებთან, რომლისაც შეუძლებელია ქონდეს მზაობა. გასაგები იქნებოდა უცებ თბილისის ზღვიდან გოძილა, რომ ამოვიდეს და ქალაქის განადგურება დაიწყოს. იაპონური და ამერიკული სამხედრო ძალები ვერ უშვებიან ევროპს და თავისთავად ჩვენს უზღურულ იქნებოდა. Არც ის შემთხვევა პრეზიდენტის სასახლის თავზე, რომ მოეცრა და ამოუცნობი ფრინავი ხომალდი დაკიდულიყო და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტების განადგურება დაიწყო. რასთან დასაპირისპირებლადაც ვერ იარსებოდა სახელმწიფო პროტოკოლი. Როდესაც წინა მთავრობა გვესაუბრებოდა აღმშენებლობაზე და ევროპულ ფასეულობებზე, რეალურად გვიხატავდა ფანტომებს, რომლებიც ლამაზად გამოიყურებოდა მხოლოდ BBC-ს და National Geographic-ის სარეკლამო რგოლებში, სადაც ფასადურად ინდუსტრიალიზმის და ეგზოტიკურობის ლამაზ სიმთესა წარმოჩნდებოდა. ესაა რეალურად ჩვენი ქვეყანა, ევრორემონტის მქონე სალობიე, სადაც არც ურბანული დაგეგმარება, არც უსაფრთხოების ნორმები, არც ადამიანის უფლებები არ არის იმ დონემდე დაცული, რომ მის ჭარბოჭყოფნა კომფორტს იწოდოს. Ისევე როგორც სლოგანის გაქცევაში, სადაც საზოგადოება სტერილურ და ვიზუალურად მოხიბლ გარემოში ცხოვრობს, რომლის ღირებულებებიც ბუნდოვანი რჩება და 30 წელზევით არავინ ცოცხლობს, რადგან მისტიკური განახლების რიტუალს გადის, რომელიც სინამდვილეში ინდივიდების ლიკვიდაციით სრულდება. არა და 51 წლის წინ გადაღებულ ანტიუტოპიურ ფილმთან ასე მარტივად არ უნდა შეგვეძლოს პარალელების გავლება. Აუცილებელია სახელმწიფოში არსებობდეს ხარისხის კონტროლის მძლავრი მექანიზმები ბიზნესის აბსოლუტურად ყველა დარგში. Არსებული კანონი სახელმწიფოს არანაირ მშენებლობაზე, მათ შორის სკოლებსა და ბაღებზეც არ აქვს ნორმების დაცვის მოთხოვნის უფლება. მოსახლეობას კი გვიწევს, რომ დამკვეთის კეთილმერების ამარა დაურჩეთ და მაგალითად რესტორან ვენდისში შესვლისას ვიფიქროთ იმაზე, რომ ვადაგასული პროდუქტით საკვების დამზადებას არ იკადრებს ქსელი, ან ძვირადღირებულ სასტუმროში მოხვედრისას არ ხეინად ვიყოთ, რომ ვაი და რამე თუ მოხდა, გათვალისწინებული ექნებათ, როგორ უნდა იზრუნონ მომხმარებლის უსაფრთხოებაზე. Ხოლო პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ეს ასე არ არის. Უდავ თანხდებით იმ წესრიგს, სადაც ბიზნეს სექტორის ეკონომიკური კეთილდღეობა პირდაპირ მნიშვნელობით რიგითი მოქალაქეების სიცოცხლის რისკებზე შენდება. Აუცილებელია მოთხოვოთ სახელმწიფოს მაქსიმალურად დისტანცირდეს წინა ხელისუფლების დაფუძნებული პრაქტიკებიდან და შექმნას არა ბიზნესსა და ტურიზმზე, არამედ სამოქალაქო საზოგადოებაზე ორიენტირებული ქვეყანა, სადაც მინიმუმ საევაკუაციო გეგმის გამომართვების გამო არავინ დაიღუპება.